ამერიკაში კი სუპერბოულის 55-ე შეჯიბრი გამართა და საკმაოდ საინტერესო ამბებიც მოხდა. ტომ ბრედი მოახერხა კიდევ ერთხელ გამარჯვების მოპოვება პირველად ნიუ-ინგლანდ პატრიოტსის გარეშე, უკვე ახალ გუნდსთან ტამპა ბეი ბაკანიერსთან ერთად მოახერხა გამოცდილმა კვარტერბექმა ამის გაკეთება. ამ შეხვედრაში იგი საუკეთესო იყო და MVP-ით მეხუთე დასახელდა სუპერბოულის MVP-ით, რაც შეეხება საერთო ტიტულს. მეშვიდედ მოახერხა მას სუპერბოულის მოგება, საკმაოდ დამაჯერებელი გამარჯვება მოიპოვა ტამპა ბეიმ კანზას სიტი ჩიფსის წინააღმდეგ 31-5 მოიგეს მასპინძლებმა, რადგანაც სწორედ მათ საშინაო არენაზე ჩატარდა ეს შეხვედრა. გულშემატკივრებს დაესწრნენ, როგორც ყოველთვის ძალიან კარგი მაღალი დონის და კარგად ორგანიზებული შოუ იყო სუპერბოული. ნამდვილად ერთ-ერთი დღესასწაულია ამერიკელთათვის და ეს ყველაფერი აისახა ამ თამაშსაც. ძალიან საინტერესო და საკმაოდ სანახაობრივი შეხვედრა გამოვიდა. 43 წლის არის ტომ ბრედი და აგრძელებს რეკორდების დამყარებას. იგი გახდა ყველაზე ასაკოვანი მოთამაშე, რომელმაც მონაწილეობა მიიღო სუპერბოულში და ასევე, რა თქმა უნდა, ყველაზე ასაკოვანი MVP სუპერბოულის. ასე რომ საინტერესოა მომდენო სეზონებში თუ შემოგვთავაზებს ეს მოთამაშე ახალ სიურპრიზებს. იგი ნამდვილად არის ამერიკის ისტორიაში ერთ-ერთი საუკეთესო კვარტერბეკი და მოთამაშე.